მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელი ჩვენი ვიდეო იქნება ლინას შესახებ. სანამ თხრობას დავიწყებ და გთხოვთ კომენტარებში დამიწეროთ დოტას რომელი პერსონაჟის ისტორიის მოსმენას ისურვებდით მომდევნო ვიდეოებში. ასევე არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ზარის ღილაკის ჩართვა. ასე არ გამოტოვებთ ახალ ეპიზოდებს. ახლა კი დავიწყოთ. თითოეულ პლანეტას აქვს საკუთარი ეკოსისტემა. უკიდურესად მრავალფეროვანი კლიმატით, ფლორითა თუ ფაუნით. თითქმის ყველა მათგანს აქვს როგორც მცხუნვარე უდაბნოები, ასევე გაყინული ტუნდრა და ტროპიკული ჯუნგლები. თუმცა მათ შორის ყოველთვის რაღაც კავშირი უნდა იყოს. სწორედ მისრულას უდაბნოს ჩრდილოეთით და მყინვარის სამხრეთით არის იდეალური კლიმატური პირობების მქონე ქვეყანა, რომელიც გახდა ორი სრულიად განსხვავებული ტყუპიდის სამშობლო. ლინა და რაილაი, ჩვენთვის ცნობილი როგორც კრისტალ მეიდენი. დები არიან, რომლებიც განწირულნი არიან სამუდამო მტრობისთვის. დებიდან უფროსს პირომანიის თანდაყოლილი ნიჭი ჰქონდა. უმცროსი კი ყინულის მაგიით იყო დაჯილდოებული. დისგან განსხვავებით ლინაც ბიერი და ეშმაკური იყო, რაც ცეცხლის მაგიასთან ერთად უპირატესობას ანიჭებდა დების ყველა ბრძოლაში. როდესაც ლინა უკონტროლოდ ბრაზდებოდა, ხშირად უნებლიედ იწვავდა თმას. მსგავსი ჩხუბების გამო მშობლები იძულებულნი იყვნენ ერთმანეთის მიყოლებით ეცვალათ სახლები, რომლებიც ხან ყინულის სასახლედ იქცეოდნენ, ხანაც უბრალოდ ფერფლის გროვად. მთელ ამ გრევამობეზრებულმა მშობლებმა გადაწყვიტეს ორი და გაეგზავნათ ერთმანეთისაგან მოშორებით. რაილაი გაგზავნეს ჩრდილოეთ პოლუსზე, ხოლო ლინა გადავიდა ეკვატორზე დეიდასთან. ლინას დეიდა ცხოვრობს მისრულას უდაბნოში. ბავშვობაში მასთან გაგზავნილ გოგონას შვილივით უვლიდა. მის შესახებ სხვა არაფერია ცნობილი. იქ მისრულას უდაბნოს გულში ლინას შესაძლებლობები ძლიერ დაფასდა. იქაურებს ეშინოდათ ლინასი, მაგრამ ამავე დროს აღფრთოვანებულნი იყვნენ მისით. უდაბნოს მცხუნვარე სიცხის გამო მისი ძალა მხოლოდ გაიზარდა. და საკუთარმა სილამაზემ და თავდაჯერებულობამ იგი ყველა მამაკაცის ფავორიტად აქცია. თუმცა ყველა პოტენციური მსურველი უარით იქნა გასტუმრებული და უფრო მეტიც, ბევრ მათგანს დამწვარი თითები, წარბები და დანახშირებული სხეულის ნაწილები შერჩათ, რადგან ისინი ხშირად იწვევდნენ გოგონას ბრძოლაში ქორწინების მიზნით. მისრულის მმართველმა ლორდმა საქორწინო კაბაც კი შეაკერინა მისთვის, რადგან საკუთარი ვაჟისთვის შესაფერისად მიიჩნევდა. თუმცა ლინას ეს ყველაფერი არაინტერესებდა, რადგან მთელი მისი ყურადღება საკუთარი შესაძლებლობების გაზრდაზე იყო ორიენტირებული. თავადაც არ იცოდა, რამდენად შორს შეეძლო წასვლა. მას არასოდეს ყოლია მასწავლებელი, რადგან ის ერთადერთია, ვისაც ასეთი შესაძლებლობები აქვს. ლინა მარც კი იცის, რომ ის შესაძლოა იყოს ვირმის ნაამბორალი ბავშვი. ასეთი ბავშვები მხოლოდ თაობაში ერთხელ ჩნდებიან. ის ყოველთვის ახალ ექსპერიმენტებს ატარებდა. ლინა ხვდებოდა, რომ რაც უფრო მეტ ცეცხლ გამოიმუშავებდა, მით უფრო ძლიერდებოდა. საბოლოოდ ახალგაზრდა ლამაზმანმა დააპრაქტიკა ჯადოქრობა, რომელსაც დრაკონის სუნთქვა უწოდა. მან ისწავლა მზის ენერგიის დამორჩილებას, რითიც ძლიერ დარტყმას აყენებდა მიწას. თუმცა მისი ყველაზე დიდი მიღწევა იყო მის გარშემო ჰაერის ზღვრამდე გაცხელების შესაძლებლობა, რომელიც მტერთან პირველივე შეხებისას ენერგიის მძლავ ტალღა დატყდებოდა მტერს და რომელიც სიცოცხლის სულ მცირე შანსაც აღარტოვებდა. აღმოსავლეთ სკინტილანტის ნარჩენების მცხოვრებნით აყვანს სცემდნენ მზის ქალღმერთს, რომელიც უსახელო ღვთაებაა. მისი მორწმუნენი თვლიან, რომ ზე სამყაროს ათბობს და შჩუქნის სიყვარულს. ერთხელ ლინა ცეცხლოვანი ხელოვნების შესასწავლად გაემგზავრა აკოლიტებთან, რომელთაც ჯეროდათ, რომ გოგონას თმა სინათლის მიერ სასწაულებრივი შეხებით იყო დალოცვილი. იქაურმა მოძღვარმა აკურთხა ლინა, ამბობენ, რომ ღვთიური კურთხევის მომენტში მზის ქალღმერთი თავად ჩამოვიდა, რათა დაელოცა გოგონას საკუთარი ძალით და მისცა მას ორნამენტებიანი მოსასხამი და ოქროს მედალიონი. მორწმუნენი ასევე ამზადებდნენ სნივთებს ოქროსგან, რომელსაც უძღვნიდნენ თავიანთ ქალღმერთს. ლინა დარწმუნებული იყო, რომ მისი ნიჭი აქ დაიკარგებოდა და სწორედ მაშინ, როცა უკვე სრულიად მზად იყო, გოგონამ გაიგონა სინათლის ხმა
რომლის იგნორირებაც არ შეეძლო. ეს იყო სინათლის ძალები, რომლებიც იხმობდნენ მას, შეერთებოდა და დახმარებოდა სიბნელესთან ბრძოლაში. ლინა მუყოყმანოდ მიატოვა ყველაფერი და საბრძოლველად წავიდა დიდებულ ომში. იქ კვლავ შეხვდა თავის დას, რომელიც უკვე აღარ ჰგავდა პატარა გოგონას, რომელსაც ადვილად აწყენინებდა. მას შემდეგ ლინა და კრისტალ მეიდენი მხარდამხარ ებრძვიან სიბნელეს და ერთმანეთთან ჩხუბზე საუბარიც კი აღარ აქვთ. თუ შემთხვევით არენაზე საპირისპირო მხარეს უწევთ ბრძოლა და ერთმანეთის მოკვლა, მაშინ დები ერთმანეთს სევდიანად ებოდიშებიან ხოლმე. ლინას ამჟამინდელი სამოსი ეკუთვნის მისრულის უდაბნოს მმართველ დიდგვაროვან ქალს. დიდებულ ომში საბრძოლო არენაზე რაილა ხშირად ამბობს, რომ ლინას აზრით ადამიანების წვა სახალისოა. კრისტალკას გარდა სხვების დამოკიდებულებას, რაც შეეხება არენაზე შეხვედრისას, ვინთერ ვივერნი ლინას ეუბნება, რომ მას შეუძლია ბევრი რამ ისწავლოს საკუთარი უმცროსი დისგან. ცხადია სინათლის დამჭერის კოტოლას დადებითი დამოკიდებულება ლინასადმი, რომელიც არენაზე შეხვედრისას ლინას ეუბნება: ოუ, ძვირფასო ლინა, რომ არ ვზიდავდე ამ ხელა სინათლეს, შენთვის ჩირაღდანს მაინც ვატარებდიო. მანქისაც უნდა იზიდავდეს ლინა, რადგან მეგობრულ თიმში მოხვედრისას ის ლინას თავაზობს დასალევზე მიპატიჟებას მას შემდეგ, რაც ბრძოლაში მოიგებენ, და უსვამს კითხვას იმის შესახებ, უამბო თუ არა გოგონამ საკუთარ დას მანქის შესახებ. თუ ამ ვიდეოს უყურებ, მოიწონე, გამოიწერე არხი და გააქტიურე ზარისღილაკი.